შემდეგი ენის გასატეხი. ეს მე თუ კითხავ პოემა არის, არანაირი ენის გასატეხი ეს არ არის, იმიტომ რომ რას ნიშნავს რომ ენა უნდა გატყდეს? ამხელა წინადადებით. ეს კათა მიხან იქით გადაკისერბ ხარ ბარკალ ნისკარტ კურტუმდება, ხან აქეთ გადმოკისერბ ხარ ბარკალ ნისკარტ კურტუმდება, როგორც გადაკისერბ ხარ ბარკალ ნისკარტ კურტუმდება, ისე გადმოკისერბ ხარ ბარკალ ნისკარტ კურტუმდება. ჰაერი კარგია ხანდახან. დედა, ამოუწყდი ეს რა იყო? ესეც უმარტივესი. ანუ რა უნდა, ყველა იტყვის ამას. მე აქ არანაირი პრობლემა არ დამინახავს ამის წარმოთქვაში. უმარტივესად შეგვიძლია ეს ყველაფერი. ხო, შულეთ. ბოლო მისწრაფ მენტალურად და ფსიქოლოგიურად და ფიზიკურადაც, იმიტომ რომ ფილტვები არ მყოფნის აშკარად ამის თქმისას. გადაკისერბ ხარ ბარკალ კურტუმდებოდა, არა, ბოდიში, შემეშალა, ნისკარტი გამომრჩა. ეს ქათამი. ხან იქით გადაკისერბ ხარ ბარკალ ნისკარტ კურტუმდება, ხან აქეთ გადმოკისერბ ხარ ბარკალ ნისკარტ კურტუმდება, როგორც გადაკისერბ ხარ ბარკალ ნისკარტ კურტუმდება, ისე გადმოკისერბ ხარ ბარკალ ნისკარტ კურტუმდება. მე არ მაინტერესებს ეს მეთვლება, მე ამის განმეორებელი აღარ ვარ, რაც შეგვეძლო რომ გავკეთებინა, აქ იყო ყველაფერი იდეალური. ვინმე ისა რა ქვია იმას, ენის იმას, ექიმს კი არა, მასწავლებელს, ოფთალმოლოგი არა, ხელყურცხვირიც არა, ენა მანდ არ არის. რა ქვია იმას, ლაპარაკის იმას, დისლექსოლოგი, არ ვიცი. დისლექსიის გამსწორებელი ჩემით იამაყებდა, დიახ, ისე გამართულად და იდეალურად ვთქვი ეხლა ეს ყველაფერი.